ევროკავშირის საბჭოს, ევროპარლამენტის და ევროკომისიას შორის ამის შესახებ ნათქვამია ევროკავშირის საბჭოს მიერ გავრცელებულ პრეს-რელიზში. შეჩერების მექანიზმზე შეთანხმება მიღწეულია და ეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ჩვენი ქვეყნისთვის. თურატო ამაზე რამდენიმე წუთში მე შეკითხვას ეკა ბესელიას დაუსვამ. გილოცავთ ამბავი, რომელსაც მთელი საქართველო უკვე რახანია ელის. შემდეგ კვირას ჩვენ შეგვიძლია კენჭი ვუყაროთ უვიზო რეჟიმის საკითხს ქართველებისა და უკრაინელებისთვის, დაწერა ტვიტერის პირად გვერდზე ევროპარლამენტის წევრმა ჰოლანდიელმა დეპუტატმა კატი პირმა. საქართველოს ხელისუფლება ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის მექანიზმის ამოქმედებას ახალი წლის დასაწყისიდან ელოდება. კონკრეტული თარიღი ვერ სახელდება, თუმცა ყველა თანხმდება, რომ მთავარი პოლიტიკური გადაწყვეტილება უკვე მიღებულია. ეს იქნება ჩვენი ევროკავშირთან მიმოსვლის, თანამოქალაქეების ბიზნესის განვითარების კიდე უფრო წინ გადადგმული ნაბიჯი, აცხადებს ევროინტეგრაციის მინისტრი ვიქტორ დოლიძე. საპარლამენტო ოპოზიცია ირწმუნება, რომ საქართველო წესით უკვე უნდა სარგებლობდეს ვიზა ლიბერალიზაციის და პროცესების გაჭიანურებაში ხელისუფლებას ადანაშაულებს. ის, რომ დღესაც არ გვაქვს ვიზა ლიბერალიზაცია, ეს სწორედ ამ მთავრობის არაკომპეტენტურობის ბრალია და იმ გაჭიანურებული პროცესის, რასაც ჩვენი მხრიდან ვალდებულებების შესრულება ერქვა, განაცხადა ზურაბ ჭიაბერაშვილმა. ეს არის ჩვენი გუნდის დამსახურება, ეს არის პრემიერ-მინისტრის დამსახურება. მისი ბოლო ვიზიტი განსაკუთრებით მინდა გამოყოს პროცესი მთლიანად არ მინდა მიიწეროს ქართულმა ოცნებამ ამ მიმართულებით მოძრაობა. ძალიან ბევრი წლის წინ დაიწყო, ბევრი მნიშვნელოვანი რეფორმა იქნა გატარებული ქვეყანაში, როგორც წინა ხელისუფლების დროს, ასევე იმის წინა ხელისუფლების დროს, და ჩვენ ფაქტიურად გვაქვს შესაძლებლობა იმისა, რომ ეს ყველაფერი დავაგვირგვინოთ, აცხადებს ვიცე-პრემიერი და ენერგეტიკის მინისტრი კახი კალაძე. მისივე თქმით, მიუხედავად იმისა, რომ ოპონენტები ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ საქართველოს მოქალაქეებს არ ქონდათ შესაძლებლობა ვიზების გარეშე იმგზავრონ ევროპულ ქვეყნებში, საქართველოს მოქალაქეები აუცილებლად იმოგზაურებენ უვიზოდ. ეს ამბავი სრულიად საქართველოსთვის სასიხარულოა, თუმცა რამდენად აქვს სასიხარულო განწყობა იმ ადამიანებს, ვისაც სამსახურებიდან უშვებენ, ეს ადვილი მისახვედრი არაა. ხელისუფლებამ ოპტიმიზაცია დაარქვა სახელად და ადამიანებს სახელმწიფო სტრუქტურებიდან სახში უშვებს. დღეს კიდევ ერთი საინტერესო ფრაზა ისევ განათლების მინისტრისგან: ვინც არ მუშაობს კარგად, ყოველთვის დარჩება უმუშევარი. ამ დროს კი საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს რეგიონული განვითარების დეპარტამენტის უფროსის სკანდალური განცხადება ვრცელდება მის პირად ფეისბუქ გვერდზე. გიორგი წაქაძე წერს, რომ სამინისტროში ადამიანებს უკვე უკანონო დათავისუფლებენ. საქართველოს ინფრასტრუქტურის სამინისტროში სიბნელე ისადგურებს. ეს ამ ძიმე რეალობა განმარტავ ნოემბრის ბოლოს სამინისტროში მოვიდა პოლიტიკური ხელმძღვანელობა, რომელმაც პირველ რიგში მოახდინა დეპარტამენტების ყველა უფროსის და ასევე უფრო დაბალი თანამდებობებზე დასაქმებული პირდაცაქმებულების პირდაპირი ან ირიბი გაფრთხილება დაეტოვებინათ კონკურსის წესით დაკავებული თანამდებობები. ანუ სახეზია სრული კატასტროფა, ფაქტი, რომლის მსგავსიც არცერთ სამინისტროში არ მომხდარა 2011 წლის შემდეგ. შეგნებულად არ ვეხები იმ საკითხს, თუ რა ხედვები აქვს ახალ ხელმძღვანელობას სამინისტროს მიერ თავისი ფუნქციის უკეთ შესრულების და მომავალი საკადრო პოლიტიკის კუთხით. იკითხავთ, რა არის ამ ყველაფრის მოტივაცია? ჩემი პასუხია: მინიმუმ სიბეცე და უაზრო თავდაჯერებულობა. სხვა ახსნა არ არსებობს, თუმცა მჯერა, რომ ბოროტება ვერ გაიმარჯვებს, მე მივიღე გამოწვევა და მზადვარ არა მხოლოდ საკუთარი თავის და ოჯახისთვის, არამედ ქვეყნის საჯარო სამსახურის ინტერესებისთვის ბოლომდე ვიბრძოლო. ამისთვის კანონით ნებადართულ ყველა მეთოდს გამოვიყენებ, წერს გიორგი წაქაძე. იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე გვერდება პირდაპირ ეთერში: ხალხის შემცირება, ცხოვრების გაძვირება, უამრავი კითხვა, რომელიც ხალხს აწუხებს. განათლების მინისტრმა თქვა, რომ ხალხის შემცირება, ანუ ოპტიმიზაცია, როგორც ხელისუფლება არქმევს, იმ 4-პუნქტიანი გეგმის ნაწილია, რომელიც კვირიკაშვილმა წარმოგვიდგინა. საერთოდ შეთანხმებულია გუნდის შიგნით თუ არა რას აპირებს მთავრობა. და კიდევ ერთი: ხომ არ ხდება სოციალური პრობლემების გადაფარვა, მაგალითად იმ ტიპის თემებით, რომელიც რატომღაც გასული 4 წლის განმავლობაში კი არ გამოიძიეს, არამედ მაინც და მაინც დღეს, მაგალითად იგივე ფოტოგრაფების საქმე? ქალბატონო ეკა, მადლობა დიდი, რომ ხარ ჩვენი სტუმარი. მე მინდა თქვენთან საუბარი დავიწყო სწორედ ამ თემებზე და პირველ რიგში მინდა მივიღო თქვენგან, როგორც გუნდის ერთ-ერთი ლიდერისგან, განმარტება და იმ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების შესახებ, რომლითაც მე გავხსენე გადაცემა ვიზა ლიბერალიზაციის თაობაზე.
Inga, მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს და მეც აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი და სასიხარულო ინფორმაციით დავიწყებ. შეჩერების მექანიზმი, რომელიც იყო ერთადერთი ბარიერი შექმნილი იმისთვის, რომ საქართველოს ყველა დავალების შესრულების შემდეგ მიიღო უვიზო მიმოსვლა საკუთარი მოქალაქეებისთვის. ამ მექანიზმის უკვე გადაწყვეტაზე ღიად საუბრობს დღეს ევროკავშირის ყველა ხელმძღვანელი ორგანო და გეგმილია კენჭისყრა და ბოლო პროცედურები და როგორც წინასწარი ძალიან სასიხარულო ინფორმაციები გახმოვანდა ბოლო დღეების განმავლობაში უკვე არის მზაობა იმისა რომ მოხდეს შეჩერების მექანიზმის როგორც ბარიერის მოხსნა და არ იყოს ის გამოყენებული საქართველოს და უკრაინის მიმართ ასე რომ ჩვენ ალბათ უკვე მართლა ძალიან ახლოს ვართ საბოლოო პროცედურებთან ყველაფერი უკვე რაც იყო დამოკიდებული საქართველოზე შესრულებულია ძალიან მაღალ დონეზე მოხდა შეფასებების მიღება იმ ვალდებულებების შესრულების პროცესში რომელიც ჩვენ დაგვეკისრა ვიდრე მივიღებდით უვიზო მიმოსვლას ეხლა არის მხოლოდ ბოლო პროცედურა და ალბათ ძალიან მალე დასრულდება ეს პროცედურების ქვეყნის სასიკეთოდ და ჩვენი მოქალაქეებისთვის სასიხარულოდ. ქაბოტონო ეკა, ანუ ჯერჯერობით თარიღის დაკონკრეტება ნაადრევია ალბათ თქვენი მხრიდან დაახლოებით რა როდისთვის შეიძლება ჩვენ ვივარაუდოთ რომ ჩვენს მოსახლეობას ექნება უვიზოდ მიმოსვლის საშუალება. თარიღის დასახელება ჩვენ გვიჭერს, იმიტომ რომ სულად ვართ დამოკიდებული აი ბოლო კენჭისყრაზე და პროცედურაზე, რომელიც მალე შედგება. თუმცა ეს რომ ახლოა მართლაც ეს თარიღი, ბოლო ორი დღის განცხადებები ყველა მაღალი ესე უფლებამოსილი პირის მიერ დადასტურებული ამაში გვარწმუნებს. კი ბატონო, მე მინდა ესეთი კითხვა დაგისვათ, მაშინ როდესაც გვიხარია ყველას. ეს არის მთელი საქართველოსთვის ისტორიული, ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. რამდენად შეუძლიათ ეს სიხარული გაიზიარონ იმ ადამიანებმა, რომლებსაც მძიმე დღეები უდგათ დაწყებულია უკვე შემცირებები სახელმწიფო სტრუქტურებში. უამრავი ადამიანი არის გადაყვანილი კადრების განყოფილებაში, შინაგან საქმეთა სამინისტროში, თავდაცვის სამინისტროში, განათლების მინისტრი პირდაპირ და ღია დადასტურებს და დღეს უკვე ინფრასტრუქტურის სამინისტროს დეპარტამენტის ხელმძღვანელი აფცელებს ასეთ განცხადებას ერთ-ერთ დეპარტამენტის, რომ სამინისტროში ადამიანებს, კონკურსგავლილ ადამიანებს უკანონო დათავისუფლებენ. რა ხდება ჩვენს ქვეყანაში? მაინტერესებს რა სიტყვით თქვენ. აი როცა ჩვენ საუბრობთ ამ სასიხარულო ინფორმაციაზე, აქვს სასიხარულო საქმე იმ ადამიანებს, ვინც ალბათ ძალიან დიდმა ნაწილმა მხარი დაუჭირა თქვენი გუნდის გამარჯვებას ამარჩევნებში და ახალი წლების წინ იგებს რომ სამსახურის გარეშე რჩება. ეს არის ძალიან გრძნობიარე საკითხი და მესმის რომ ამ საკითხის მიმართ იქნება ემოციური დამოკიდებულება, ალბათ ნებათაღელვად ზოგადად დიდია, იმიტომ რომ ბევრმა ალბათ არასწორად გაიგო, რას ნიშნავს ადმინისტრაციული რესურსის დაზოგვა და ეს 10%-იანი შემცირებები რესურს ხარჯების და არა ადამიანური რესურსის, ეს არ არის ერთი და იგივე და ალბათ უფრო არასწორად ინტერპრეტირებულმა ინფორმაციებმა და ემოციურმა თქვა მოლოდინმა შესაძლოა უფრო გაამძაფრეს შეფასებები, იმიტომ რომ უკანონოდ არავის გათავისუფლება არ შეიძლება. ეს არაფერ კავშირში არ არის იმ დაგეგმილ რესურსების დაზოგვასთან, რომელიც მთავრობამ როგორც პოლიტიკური გადაწყვეტილება გაახმოვანა. ეს ნიშნავს იმას, რომ მუდმივად, როდესაც მოუწოდებდა მოსახლეობის ჯგუფები, სამოქალაქო სექტორის ექსპერტებიც, ოპონენტებიც, რომ მოდი დავზოგოთ ის ისი დაზოგვა შეიძლება და ამაში ცუდი არაფერი არ არის, პირიქით ეს არის სწორი ნაბიჯი, როდესაც გარკვეული სოციალური თუ ეკონომიკური გამოწვევების ფონზე თავრობა იზღუდავს საკუთარ რესურსს. აქ პირველ რიგში იგულისხმება სხვადასხვა ტიპის ხარჯების შემცირება, ეს არის ავტოსატრანსპორტო თუ კომუნალური თუ სხვა ტექნიკური საორგანიზაციო ხარჯები, რისი შემცირებაც კი შესაძლებელია. იმდენად, რამდენადაც ხელი არ შეუშალოს ამ პროცესმა რეფორმების სწრაფად განხორციელებას. მეორე, რაც შეეხება კადრებს, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს პროცესი არ ნიშნავს იმას, რომ მოხდეს ადამიანების გათავისუფლება
ყოველგვარი კანონიერი საფუძვლის გარეშე, ეს არამც არ შეიძლება, საუბარია იმაზე, რომ სადაც თქვა და არის ერთ კონკრეტულ პოზიციაზე ხელოვნურად გაბერილი შტატი, დამატებული რამდენიმე ადამიანი, რომელიც არ არის სავალდებულო, რომ იმ კონკრეტული ამოცანის შესასრულებლად იყოს ვთქვათ შენარჩუნებული და შეიძლება სხვა პოზიციაზე იყოს გადაყვანილი და არის ესეთი შემთხვევები, ხა ყველა ვიცით, ხო? რაღაც ადგილები არის, სადაც შესაძლებელია ვთქვათ არა 10-მა, არამედ 8 ადამიანმა გააკეთოს ის კონკრეტული საქმე. არის რაღაც ისეთ სპეციფიკური თემა, რომელსაც 8 კი არა და ან 10 კი არა, რომელიც არის პირობითად იმ პოზიციაზე ჭდება 12 ან 13. ანუ ოპტიმიზაცია ნიშნავს იმას, რომ სწორად მოხდეს ძალების გადანაწილება. რატომ არ გააკეთა ეს ოპტიმიზაცია გიორგი კვირიკაშვილმა? ეკა უკაცრავად შეგაწყვეტინებთ, ვიდრე მე შემდეგ კითხვას დაგისვამთ. რატომ არ გააკეთა გიორგი კვირიკაშვილმა პრემიერმა, რომელიც დღეს არ გამხდარა პრემიერი, ან რატომ არ გააკეთა ეს ყველაფერი მთავრობის გუნდმა არჩევნებამდე? ხომ ისინი იყვნენ ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლები? ხომ ის იყო თავად პრემიერი? ანუ ხომ არ გამოვიდა ისე, რომ კვირიკაშვილმა და მისმა გუნდმა მოატყუა ხალხი და არჩევნების მერე უცებ დაიწყო საუბარი ოპტიმიზაციის აუცილებლობაზე? რატომ არ მოხდა ეს 8 ოქტომბრამდე? შეგიძლიათ მითხრათ? კი, რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრმა რა თქმა უნდა რაც ილაპარაკა არჩევნების წინ, რაც იყო მისი საარჩევნო გეგმა და პროგრამა, რასაც ჩვენ ყველა მხარი დაუჭირეთ, ეს ზალაშია, იქ არაფერი არ შეცვლა, მათ შორის სამუშაო ადგილების დამატებით შექმნაზე, რომლისთვისაც ახალი პროექტები იწყება და რამდენიმე ის პროექტი, რომელიც ასევე წარმატებულად განახორციელა მთავრობამ, გაგრძელდება. სამუშაო ადგილები კი არ უნდა შემცირდეს, უნდა გაიზარდოს, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს სახელმწიფო ადმინისტრაციის ხარჯზე. თქვენ იცით, რომ სახელმწიფო აპარატებში გაცილებით მეტი ადამიანია დასაქმებული, ვიდრე შეიძლება ეს იყოს აუცილებელი. ამიტომ ძალების გადანაწილება ნიშნავს იმას, რომ მოხდეს სამართლიანად და სწორად, ეფექტურად მიდგომა კონკრეტული სფეროების, რომელიც სამინისტრო როგორ განახორციელებს, მაგრამ ჩვენი რეკომენდაცია მთავრობისთვის, რომ უსამართლოდ და უკანონოდ არავის დათხოვნა არ უნდა. გასაგებია, მე არ მინდა ეხა თქვენთან ვისაუბრო იმ თემებზე, რაზეც ეკონომიკურმა გუნდმა უნდა გასცეს რეალურად პასუხები, თუმცა საინტერესო იყო თქვენას ფიქრობდით აი ამ დაგეგმის შემცირებებზე. მე კითხეთ იმიტომაც, რომ აგერ კონკრეტულმა ადამიანმა ინფრასტრუქტურის სამინისტროდან თქვა, რომ უკანონოდ ათავისუფლებენ. კარგი, თქვენი სტუმრობის შემდეგ ჩვენ ამ თემაზე დებატებს სტუდიაში გავშლით. მე ასეთი კითხვა მინდა ეხლა რომ დაგისვათ. ეკა, ხომ არ ხდება ამ დაგეგმილი ახალი გეგმის რეალიზაციის ფონზე ამ გაზდილი აქციზით, მაგალითად გაძვირებული ცხოვრებით, რომელსაც აანონსებენ ექსპერტები და ადამიანების სამსახურიდან შემცირებით ოპტიმიზაციის ფონზე, ამ სიტუაციის გადაფარვა რაღაც ისეთი ხმაურიანი ამბებით, რომელიც რატომღაც მაგალითად წინა 4 წლის განმავლობაში ვერ გამოიძიეს და მაინც და მაინც ეხლა დაემთხვა რომ გამოიძიეს? იგივე ფოტოგრაფების საქმე. ჩემთვის თქვენგან ამ საქმეზე საუბარი განსაკუთრებით საინტერესოა. სხვა თუ არაფერი თუ არ ცდები კადრებით შეგვიძლია ეხლა ვნახოთ, თქვენ პირდაპირ იყავით დაკავშირებული მაშინ ამ ადამიანებთან, ვისაც ჯაშუშობას აბრალებდნენ. დღეს რატომ გამოიძიეს და რატომ არა მანამდე? ამას აქვს თავისი ახსნა. ახალი დეპარტამენტი შექმნილია დაახლოებით წელიწად-ნახევარი, შეიძლება არც კი მაგდენი დროით, და ძალიან ბევრი საქმე ერთბაშად იყო გადაცემული დეპარტამენტისთვის. ეს არის საკმაოდ ცეთი, არც ისე მრავალრიცხოვანი ჯგუფი პროკურორების და არის ძალიან სპეციფიური საქმეები, მათ გახსნეს უკვე ბევრი გახმაურებული საქმე ამ დროის განმავლობაში. ერთ-ერთი თული კატეგორიის საქმე იყო ფოტოგრაფების საქმე. გიორგი აბდალაძეს ვიცავდი მე, როდესაც აი ეხა გადის ეს კადრები გვერდით, რომ მოზიხარ თქვენ. ხო, კი, ეს იყო ის ყველაზე მძიმე დღე, როდესაც ეს ფსიქოლოგიური შეწოლის შემდეგ უკვე დაითანხმეს და აიძულეს, რომ აღიარებით ჩვენება მიეცა და ჩემთვის ეს იყო ძალიან მძიმე ემოციურად.
და მე ამ საქმის გახსნას ასევე დიდი ხანია მეცველოდები, თუმცა ძალიან რთული იყო. ამას აქვს ძალიან ბევრი სპეციფიკური მომენტი. მე დავიკითხე სხვათა შორის ამ საქმეზე, როგორც ადვოკოფილი ადვოკატი ამ საქმის და ბევრი დეტალი გავიხსენე. მათ შორის არის იმ საქმეში დატოვებული ბევრი მკიცებულება ჩემი ხელით შექმნილი, სადაც მე აღწერდი მაშინ რა ტიპის უკანონობას ჩადიოდა გამოძიება პროკურატურა ჟურნალისტების მიმართ და ამ კონკრეტულ ფაქტებს ტოვებდი საქმეში, რომ შემდეგ როდესღაც და მქონდა ამის იმედი მართლაც, რომ დადგებოდა დრო და ეს გამოძიებისთვის ეს მტკიცებულებები იქნებოდა სასარგებლო, რომ გახსნილიყო ეს დანაშაული. მესმის, რომ დრო გავიდა და ამას ყველანი ველოდებოდით პირველ რიგში ფოტოგრაფები, მაგრამ რთული საქმეც კატეგორიას მიეკუთვნებოდა, დიდხანს ედო გრიფი და საიდუმლო იყო, მათ შორის ამ საქმეს ახლავს პოლიტიკური ნაწილი. ერთის მხრივ ის, რომ შემთხვევით არ მომხდარა, რა თქმა უნდა, ფოტოგრაფების დაკავება და ეს იყო მაშინ 26 მაისის ამბების გაგრძელება და ერთგვარი შურისძიების აქტი. ხო, ნუ მათმა გადაღებულმა ფოტოებმა მოიარა მსოფლიოს წამყვანი სააგენტოები და რეალურად მსოფლიომ ამ ადამიანების კადრებით გაიგო 26 მაისის შესახებ, დიახ. და ამ საქმეს ახლდა კიდევ მეორე მხარე, ანუ იქ საუბარი იყო იმ დახურული შეხვედრის ჩანაწერებზე, მაშინ სააკაშვილი იყო პრეზიდენტი და მეზობელი ქვეყნების პირველ პირებთან შეხვედრის, ასე ვთქვათ, საუბრები იყო გაშიფრული და არც თუ ისე, ასე ვთქვათ, რბილად, რომ ვთქვა სასიამოვნო, შეიძლება ბევრი სკანდალური ინფორმაცია იყო იმ საქმეში, რისთვისაც გრიფი დაადეს მაშინ და არ უნდოდათ, რომ ეს მასალები ჩემ ხელში აღმოჩენილიყო და გასაჯაროებულიყო და შეიძლება გარკვეული სირთულე ახლდა ამ თემას, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ჩვენი შიდა პოლიტიკური საკითხი, უკავშირდება მათ შორის მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობას და ამ პოლიტიკურ თემებს. ასე რომ ეს, ასე ვთქვათ, ძალიან ცნობიერი საკითხებია, რაც ამ საქმეს ახლავს თან პარალელურ რეჟიმში. ამიტომ შეიძლება გარკვეული მტკიცებულებების მოპოვებას რო დაჭირდა. თან ეს დღეს სხვა სტანდარტია, ინგა თქვენ მოგეხსენებათ, რომ ესე აღარ არის შესაძლებელი, რომ სასამართლოში მიხვიდე ცარიელი ყდით და არაფრის მომცემი დოკუმენტებით, იმიტომ რომ სასამართლოს არ აქვს დღეს ის სტანდარტი, რომ ყველაფერზე თანხმობა თქვას და გამოძიება სჭირდებოდა ძალიან კონკრეტული საპირისპირო მტკიცებულებების მოპოვება, რომ აი ეს პირები, ვინც დღეს ბრალდებულები არიან და ვისი პატიმრობის საკითხიც იხილება, რომ მაწინააღმდეგ შეგროვებულიყო სამხილება. მაგრამ ესენი არიან ის ადამიანები, ვინც რეალურად არიან დამნაშავეები ამ საქმეში, ეკა. აი ეხლა მაგალითად ფოტოგრაფების საქმეზე ბრალდებულმა კონტროდაზვერვის დეპარტამენტის ყოფილმა მაღალჩინოსანმა დავით დევნოზაშვილმა განაცხადა სასამართლო იყო, რომ ის მზადაა გამოძიებასთან ითანამშრომლოს. როგორც დევნოზაშვილმა დღევანდელ სასამართლო პროცესზე განაცხადა, ის მისი ოჯახის ერთადერთი მარჩენალია და თუ მას სასამართლო გირაოს შეუფარდებს, გამოძიებასთან ითანამშრომლებს. ანუ ველოდოთ ჩვენ, რომ დევნოზაშვილთან თანამშრომლობის შედეგად შეიძლება ბრალი დაუმძიმდეთ ქვეყნის ყოფილ პირველ პირებს კიდევ უფრო მეტად და ახალი ბრალის წარდგენა მოხდეს. გამორიცხული, რა თქმა უნდა, არ არის, იმიტომ რომ არავის არ აქვს იმის ილუზია, რომ დევნოზაშვილი იღებდა მაშინ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, ან მისი რანგის ჩინოვნიკი, რომ ამ საქმეზე უნდა ყოფილიყო უკანონობები ჩადენილი, ხო? აი ეს იყო საქმე, სადაც პირველი პირები იყვნენ ჩართული და რომ იყვნენ ჩართული, ამას ადასტურებს ის სკანდალური ჩანაწერი, რომელიც მაშინ გავრცელდა სააკაშვილის პრეზიდენტობის პერიოდში. მე არ ვიცი, ვინ განახორციელა ეს სატელეფონო ჩანაწერი, მაგრამ მართლა სკანდალური იყო, იმიტომ რომ იმ ჩანაწერში ჩანდა ტექსტი ფოტოგრაფების საქმეზე, როგორ ესაუბრებოდა სააკაშვილი ადეიშვილს, მერაბიშვილს, იქ არის კიდე სხვა პირებიც იმ საუბრებში, ყვებოდნენ ამ კონკრეტულ დეტალებზე, ანუ სააკაშვილს აბარებდნენ ანგარის, რა ხდებოდა ციხეში, მათ შორის მე რო შევდიოდი ციხეში, მათ შორის ეხმა მახსოვს
ცოლს რას ესაუბრებოდა, ან რას წერდა და პატიმრობაში მყოფი ადამიანი, ის რაც იყო კონფიდენციალური ინფორმაცია, აი ეს საუბრები იყო ჩაწერილი მაშინ, არ ვიცი ვიღაცის მიერ და აქ ჩანდა რომ პირველი პირები უშუალოდ აკონტროლებდნენ ამ ფოტოგრაფების საქმის მიმდინარეობას. ეს იმას ნიშნავს, რომ შემსრულებლები არიან დღეს როგორ ჩანს იდენტიფიცირებული. მე არ მინდა პრეზუმცია დავაღვიო და ვინ არის დამნაშავე ამ სასამართლო დაადგეს, მაგრამ ამ ადამიანებს შეუძლიათ ინგა თქვან ვისი დავალებით მოქმედებენ. როგორ ჩანს იტყვიან კიდეც, რადგან თანხმობა თქვა მან დევნოზაშვილმა გამოძიებასთან თანამშრომლობაზე, სავარაუდოდ ის სხვას დაადებს ხელს. რასაკურველია, იმიტომ რომ ისინი ვერ მიიღებდნენ ამ დონის გადაწყვეტილებას. იქ იყო არამარტო საგარეო საქმეთა სამინისტროს კორესპონდენციის საუბარი, მათ შორის იყო საერთაშორისო მედია ორგანიზაციის ჟურნალისტების საუბარი. თქვენ გახსოვთ მაშინ თქვენ და თქვენი კოლეგების ნაწილი, რომელიც ღიად აპროტესტებდა ამ ფაქტებს, როგორი საერთაშორისო მხარდაჭერა ჰქონდათ ფოტოგრაფებს. მე მახსოვს, რომ ჩავერთე ამ საქმეში და გიორგი აბდალაძეს ვიცავდი, გარეთ გამომქონდა ეს ინფორმაცია საჯაროდ, რაც ციხეში ხდებოდა. გლდანი საპყრობილე იყო იმ პერიოდში მართლა ჯოჯოხეთური ადგილი. და როდესაც უკვე წინასწარი უკანონო ქმედებებით დაითანხმეს ფოტოგრაფები, რომ მათ ჯაშუშობა ეღიარებინათ, ყველაზე კულმინაციური იყო ბოლო ეტაპი, როდესაც საპროცესო შეთანხმების გაფორმება შესთავაზეს გათავისუფლების სანაცვლოდ აბდალაძესაც და სხვებსაც. მე როგორც ადვოკატს მომთხოვეს, რომ ხელი მომეწერა. მე არ მოვაწერე ხელი, იმიტომ რომ არ მჯეროდა, რომ ისინი ჯაშუშები იყვნენ და ხვდებოდი ძალიან კარგად იმას, რომ მათი აღიარებაც იყო იძულებითი ნაბიჯი. მე რო ხელი არ მოვაწერე, მახსოვს ზაზა ბიბილაშვილი და სხვა შორის ამდენიმე მისი კოლეგა, რომელიც დღეს ნაციონალურ მოძრაობაში და მაშინ ადვოკატთა ასოციაციაში იყვნენ, კითხავდნენ საჯაროდ, რომ როცა თანახმა იყო ბრალდებულიო, როგორ გაბედავ ადვოკატმა და საპროცესო შეთანხმებას ხელი არ მოაწერავ. და მახსენდება ისიც, რომ მირდად ქამადაძე, რომელიც აჭარაში ეხა კენჭსიყრი და ნაციონალური მოძრაობიდან, როგორც მაჟორიტარობის კანდიდატი ფატიხალვაშის კონკურენტი იყო, სხვა შორის აი მირდად ქამადაძე მოიყვანეს სასტრაფო ჩემ შემცვლელად, მე ჩამომაცილე საქმიდან და პირდაპირ სასამართლო დარბაზში მიიყვანეს და ხელი მოაწერინეს იმ უკანონო საპროცესო შეთანხმებაზე აბდალაძის საქმეში, ისე რომ არც საქმეს გაცნობია და არც საერთოდ რაიმე დეტალები იცოდა. აი ეს იყო კლასიკური მაგალითი, როგორ იყო ერთი თანამშრომლობის სქემა: ადვოკატთა ნაწილი, პროკურატურა, გამოძიება, სასამართლო. არავითარი კონტროლი არ ხდებოდა მაშინ, მაგრამ აი გავიდა დრო და ყველა ის ეპიზოდი, რაც იქ დარჩა, როგორც უკანონობის მადასტურებელი, დღეს გამოძიებას გამოადგა, რომ ამ საქმეზე მიიღო მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. მადლობა, მადლობა ეკა, რომ იყავი ჩვენთან. საინტერესო რამ თქვით, ეხა საინტერესო გვარები დაასახელეთ და კადრები გადიოდა, როცა თქვენ საუბრობდით, როგორ იჯექით თქვენ მათ გვერდით და შემდეგ როგორ მოხდა და უშუალოდ თქვენი ჩამოცილება ამ პროცესიდან, ეს ყველას ახსოვს. მინდოდა რომ გაგეხსენებინათ ეს ისტორია. მე წარმატებას გისურვებ, კიდევ ერთხელ მაყურებელს შევახსენებ. პარლამენტის იურიდიული კომიტეტის ხელმძღვანელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში ეკა ბესელია, რომელიც თავის დროზე იყო სწორედ ამ ფოტოგრაფების საქმის ადვოკატი და შემდეგ იგი ჩამოაცილეს ამ საქმეს. აღარ გავიხსენებ ამ მოვლენებს, ხოლო დაკავებულმა დევნოზაშვილმა თქვა, რომ იგი თანახმა საპროცესო გარიგებაზე წავიდეს და ითანამშრომლოს გამოძიებასთან. ამასობაში კი, სანამ ჩვენ საუბრობდით პირდაპირ ეთერში, ვრცელდება ინფორმაცია, რომ თანამშრომლებს უკვე კულტურის სამინისტროდანაც